1 საათის უკან ისრაელმა დაარტყა ირანს და დაიწყეს ომი. რაც მნიშვნელოვანი არის ჩავაწყე ჩანთაში შესაძლებელია დიდი ჩანთის დატოვებას მომიწიოს. სიგნალი ჩაერთო და ყველა შემოდის ბუნკერში. მოგესალმებით ყველას. დღეს დილის 8 საათი არის და მივემართები აეროპორტისაკენ, რათა გადავფრინდე ისრაელში. დამატებით დეტალებს კი იქიდან გაგაცნობთ. მე ვიმყოფები ახლა ისრაელში, ქალაქ ეილათში, სადაც შემდეგი 1 კვირის მანძილზე ჩვენ ვეწვევით ძალიან ბევრ ლოკაციას. გვექნება ბირდვოჩინგ გასვლები, საინტერესო ტურები სხვადასხვა ტერიტორიაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, წინ საინტერესო ამბები გელოდებათ. ისრაელში საკმაოდ მაღალ დონეზე არის განვითარებული ცხოველების შესწავლა, მათზე დაკვირვება, შესაბამისად ისინი სპეციალურად აკეთებენ სხვადასხვა ტიპის ძვირადღირებულ კონსტრუქციებს, რომლებსაც ისინი შემდგომში უკვე მათი დაკვირვებისთვის იყენებენ. აქ მოწყობილი რილიკები იმდენად ლამაზი არის და იმდენად გამორჩეული არის თითქოს და შეხამებული გარემოსთან, რომ ძალიან დიდ კომფორტს უქმნის აქ მოსულ ვიზიტორს სახეობების დაკვირვების კუთხით. აი ნახეთ როგორი დეტალიზებული არის ყველაფერი. ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთოდ არ არის ეს ტერიტორია საქართველოსავით მდიდარი განსხვავებული ლანდშაფტებით და ჰაბიტატებით. თუმცა ისინი იმისგან რაც გააჩნიათ, იღებენ მაქსიმუმს და ბევრად უკეთეს სიტუაციას ქმნიან. ყოველჯერ ცდილობენ რაღაც ახალის გაკეთებას და იმ ადგილების შენარჩუნებას, რაც მათ გააჩნიათ. იმ სახეობებს, რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ, მათი დიდი ნაწილი საქართველოში არის დამყოფი, ვინაიდან ზუსტად ჩვენ წარმოვადგენთ მათთვის სამიგრაციო დერეფანს, კორიდორს. ჩვენთან ხდება მათი გადაფრენა, ჩვენგან გადიან და მოდიან ისრაელში და სხვა მის მეზობელ ქვეყნებში, მიდიან აფრიკაში და ასე შემდეგ. ამ ტერიტორიაზე ჩვენ ვაწყდებით წყალჭარბ ზონებსაც. აი ეგ ზონები, როგორც ჩვენთან, საქართველოში არის მნიშვნელოვანი წყლის ფრინველებისთვის. არსებული ეს ბუჩქნარები არის ძალიან კარგი თავშესაფარი ფრინველებისთვის. და არა მხოლოდ ფრინველებისთვის, ზოგადად ბიომრავალფეროვნების წარმომადგენლებისთვის, ცხოველებისთვის, რომლებიც აი ამ ბუჩქნარებში აფარებენ თავს. აქ სპეციალურადაც არის დათესილი ისეთი მცენარეულობა, რომელიც საკვებად ვარგისი არის ფრინველებისთვის. აი ასე ჩვეულებრივ დღეს შეიძლება მიხვიდე ონკანთან. თუნდაც ხელის გადასავლებად ან მოგიწიოს მასთან ჩავლა და მის ქვეშ შესაძლოა იჯდეს შხამიანი გველი. აი ზუსტად ეს გახლავთ ორნითოლოგიური ბადე, რითიც ხდება ფრინველების დაჭერა, განსაკუთრებით მცირე ზომის ფრინველების. ის თვალი თუ ხილავი არის მათთვის და როდესაც აი ასე ბუჩქიდან ბუჩქში დააპირებენ გადახტომას, მათ შორის გაგებულ ბადეში ეხვევიან. ჩვენ ვიჭერთ მას, ვიღებთ მისგან მონაცემებს, ვადებთ ფეხზე სპეციალურ გოლს, რომელზეც დატანილი არის პირადი ნომერი და თუ კი ამ ფრინველს ვინმე სადმე მსოფლიოს სხვა კუთხეში დაიჭერს, მოგვასწვის ამ ნომერს, ჩვენ მივაწვით ინფორმაციას, თუ სად მოხდა მისი დაჭერა და ასე ინფორმაციის მიმოსვლით ჩვენ გავიგებთ მის მარშრუტს, თუ საიდან სად ჩავიდა ეს ფრინველი.
ახლა კი გადავინაცვლოთ პრეზენტაციების განყოფილებაში, სადაც ჩამოსული სტუმრები ჩემი ჩათვლით წარვადგენთ პრეზენტაციებს და გავასწროთ ერთმანეთს ჩვენ საქმიანობას. The edge of the Sahara Desert, which means now in spring that birds that left of our life, of my kids growing up here in the desert. Climate change effects become more extreme the closer we get to the poles. Center of the Negev towards the northeast, northwest, and they would of course desert the I made my bachelor's degree about this data which I collected during this 4 years. I'm ready to answer it. you wanna join our survey, looking for them. okay? Okay, so first of all, I'm not going to talk only about this bird. წერან პრეზენტაციაზე აგვიხსნეს საომარი სიტუაციის შემთხვევაში, როგორ უნდა მოქცეულიყავით, რა სიტუაციები იყო ბუნკერში და ის პროტოკოლები, რომელიც მნიშვნელოვანი არის, რომ დავიცვათ, თუ კი რაიმე სახის დაპირისპირება შეიქმნება საომარი. უკვე შუა დღის 2 საათია და ტემპერატურა მსაგრძნობლად დაიწია. რას ვიფიქრებდი ისრაელში თუ ჟავუნას მივაგნებდი? საკმაოდ გემრიელი მცენარეა. ეს მწერი თავდაცვის მიზნით სხვა მცენარისგან, შხამიანი მცენარისგან იღებს შხამს და უკვე შემდგომში თუ კი რაიმე საფრთხეს იგრძნობს, გამოავთქვევს მას. აი ეს მცენარე არის ის, რომელსაც იყენებს ეს მწერი თავდაცვის მიზნით. ეს ფრინველი არის გვრიტი, რომელიც საკმაოდ იშვიათია. ის გავრცელებული არის აფრიკის კონტინენტზე და საქართველოში თუ სწორად მახსოვს, რამოდენიმეჯერ ან მხოლოდ ერთხელ არის დაფიქსირებული. წლების უკან ეს გვრიტი არ ფიქსირდებოდა ამ ქვეყანაში, თუმცა ბუნებრივი პროცესების დამსახურებით მან გაიფართოვა არეალი და დღეს ის აქ გავრცელებული არის. საინტერესოა მომავალში მისი არეალი თუ გახდება საქართველო. წეღან ნახე ინდური ყვავი ისრაელში. ეს სახეობა აქ ინვაზიური არის და შემოჭრილი არის, საკმაოდ კარგად ითვისებს ამ ტერიტორიებს. გამოვედი ჩვენი სასტუმროდან და ახლა მივემართები ისრაელის ერთ-ერთ უდაბნოში. დილის 6 საათი არის. მოვედით უდაბნოში. აქ ღამით საკმაოდ ცივა, ხოლო დღისით კი ძალიან ცხელა. გაურობა სულ ქვიშითა და ქვიანი ქანებით არის დაფარული. მცენარეული საფარი თითქმის არ არის. მხოლოდ უდაბნოს რამოდენიმე მცენარეს თუ ნახავთ. სწორედ ამიტომ აქ ნიადაგი მალევე ცვება, ხოლო ღამე მალევე ცივდება. შესაბამისად, ამიტომ არის აქ ასეთი ტემპერატურული სხვაობა დღესა და ღამეს შორის. ხეებიც კი არ არის, რომ რაიმე ნიავი ან ქარიში აჩეროს. შესაბამისად, თუ კი ოდნავ მაინც ქრის, საღამოს პერიოდში ან ღამის პერიოდში ძალიან ცივა. აი ახლა დილის 7 საათი არის. და ჯერ კიდევ გრილა. ჩემს უკან არსებულ აი ამ ქვებზე ახლა 1000 წლეულების ინფორმაცია არის დატანილი. აი ეს ზოლები, რომელსაც ჩვენ ხედავთ, არის ძალიან დიდი ხნის წინანდელი, როდესაც დროთა განმავლობაში ეს ქვიშის ფენა ედებოდა გარკვეულ ზედაპირს, შემდეგ ისველდებოდა, მას ახალი ფენა ედებოდა, დროთა განმავლობაში აი ქანების მოძრაობის შემდეგ ეს ასე ზემოთ მოხვდა
და ჩვენთვის ახლა თვალშისაცემი არის, სწორედ გეოლოგებს შეუძლიათ ამ ინფორმაციის წაკითხვა. მაგალითად, რამდენი ხნის წინ მოხდა მიწისძვრა, როგორი იყო მაშინ ტემპერატურა. აი რასაც ეხები ყველაფერი თითქოს და ქვიშად იშლება თუ კარგად დააკვირდები. ისევ მოვაკითხეთ სარგოლ ტერიტორიას. ეს ადგილი არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ფავორიტი ადგილი. თევზების კი დაცურავენ ჩემს ქვევით. ერთ-ერთი სპეციალურად მოწყობილი ფრინველების დასაკვირვებელი ზონიდან შევამჩნიე ფლამინგოების ჯგუფი. ეს ადგილი საკმაოდ პოპულარული არის მცირეწლოვანი ბავშვებისთვისაც. აქ მოდიან, ატარებენ საუკეთესო დროს. აქ ხდება სპეციალურ კოსტუმში ჩაცმული, გამოწყობილი ადამიანები, რომლებიც მათ გართობაზე ზრუნავენ და ასე ფრინველების დაკვირვების, დარგოლვის ცენტრი არის საკმაოდ აქტიური დღის წესრიგით დაკავებული. მართლაც გამორჩეული და ულამაზესი ადგილი არის აქ. შეგიძლია მოხვიდე ნებისმიერ დროს, დღის ნებისმიერ მონაკვეთში ეწვიო ამ ადგილს. აი აქედან გზას კი მოჩანს, ქალაქის სხვადასხვა კუთხეების კი მოჩანს, თუმცა ქალაქში ცენტრალურ ადგილას მოწყობილი არის აი ასეთი ზონა, სადაც ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეკოტურიზმი ყვავის. ეს ინდივიდი ხვლი კი არ გეგონოთ, ის თეთრლაქებიანი კედლის გეკონი არის. თუ გადმოვთარგმნით მის სახელს ინგლისურიდან პირდაპირ ასე ითარგმნება ის, რომელიც ხშირ შემთხვევაში სწორედ კედლებზე დაძვრება, მას თითების ბოლოს რაღაც მომრგვალებული აქვს, რითიც ეკრობა ამ კედელს და ჩვენთვის რთულად მისადგომ ადგილებზე საკმაოდ ადვილად გადაადგილდება ხოლმე. ეს ყვითელი ყანჩა არის, რომელიც საქართველოშიც ფართოდ არის გავრცელებული. ის ერთ-ერთი მცირე ზომის ყანჩა არის, რისი ნახვაც შეიძლება ჩვენთან საქართველოში. ჩემ ალტერნატიულ კამერასაც, რითიც ფრინველებს და სხვა ცხოველებს ვიღებ, ავტოფოკუსი გააჩნია, შესაბამისად ის წვეთს რა ობიექტზე დააფოკუსოს და რაზე არა. ხშირ შემთხვევაში არის ისეთი სიტუაციები, როდესაც ფრინველი წინ მიზის და რაღაც ერთი ტოტი ან რაიმე ეფარება და ამ ტოტზე მაქვს ფოკუსი და ის ფრინველი ამასობაში კიდე მიფრინავს. ეს მზის ფრინველი საკმაოდ მცირე ზომის არის, იკვებება ყვავილის ნექტარით. ძალიან აქტიური ცხოვრების წესი გააჩნია, დღის მანძილზე ძალიან ბევრს დაფრინავს. მისი ბუმბული სხვადასხვა პოზიციიდან სხვადასხვა ფერში ანათებს. ამ პროცესს ირიდირება ქვია და იგი გამოწვეულია ამ ფრინველის ბუმბულის კონსტრუქციით.
თუ კი მას მიკროსკოპში დავაკვირდებით, ნახავთ, რომ იგი თითქოს და დამსხვრეული არის. შესაბამისად, როდესაც მას მზის სხივი ეცემა, განსხვავებული მხრიდან განსხვავებულ ფერში ანათებს. გზად სადღაც ქუდი დავკარგეთ. მივაგენით, თორე ამ სიცხეში უქუდო ციარული საკმაოდ სიგიჟე არის. ისევ დილის 6 საათია და მივდივართ ფლამინგოების ტბის სანახავად. ამ ფრინველს ქვია მელოტა. ისინი აი ასე წყლის უხერხემლოებით იკვებებიან. ხშირად შეიძლება ნახოთ თუ როგორ გადარბიან წყალზე, საკმაოდ ლამაზად. ამ ინდივიდებსაც არ გააჩნიათ სქესობრივი დიმორფიზმი, მსგავსად სხვა ბევრი სახეობისა, რაც იმას ნიშნავს, რომ თითქმის შეუძლებელი არის თვალით გაარჩიო, რომელი მდედრი არის და რომელი მამრი. აქ სპეციალურად არის მოწყობილი ტბაზე, შუაში ისეთი ადგილი, სადაც სახეობებს შეეძლებათ დასვენება, ვინაიდან გარშემო ზონები ყოველთვის დაკავებული არის ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ტიპის მტაცებლებით. თუნდაც შინაური მტაცებლებით, როგორებიც არიან მაგალითად ძაღლები, კატები და ასე შემდეგ. ისინი მოსვენებას არ აძლევენ აი სანაპირო ზოლში დამჯდარ ფრინველებს და სწორედ ამიტომ იფიქრა აქ ხალხმა, რომ შუაში მოეწყო სპეციალური კუნძული მათთვის, სადაც ახლა ჩამები იმყოფებიან და ისვენებენ. როგორც იქნა მოვედით ფლამინგოების ტბაზე, რომელიც მდებარეობს იორდანიის საზღვართან საკმაოდ ახლოს. ჩემგან დაახლოებით 100 მეტრში იორდანიის საზღვარი და მის გადაღმაკი აეროპორტია. ფლამინგოებს ხშირ შემთხვევაში ესაჭიროებათ დაბალი სიღრმის წყალი, ვინაიდან ისინი თავიანთი ფეხების განსხვავებული მოძრაობით ახერხებენ იმ უხერხემლოების მოპოვებას, რომელიც ნიადაგის ფენაშია განლაგებული, ხოლო თავიანთი მოხრილი ნისკარტით კი მიირთმევენ მას. ახალგაზრდა ფლამინგო არ გეგონოთ ვარდისფერი შეფერილობის, ის პირიქით ღია თეთრი არის. რაღაც თეთრ ნაცრისფერი შეფერილობის. შესაბამისად ის ვარდისფერი ხდება მას შემდეგ, რაც დასრულებას მიაღწევს. და ეს შეფერილობა უფრო და უფრო მკვეთრი ხდება ასაკის მატებასთან ერთად. აქ წყლების უმეტესობაში მარილიანობის დონე არის საკმაოდ მაღალი. თუმცა ამ არსებებისთვის ეგ პრობლემას არ წარმოადგენს. მათ ორგანიზმში ისეთი ჯირკვლები გააჩნიათ, რომლებიც ეხმარება ამ მარილიანი წყლის გაფილტრვაში. ეს პალმები ფინიკის პლანტაციას წარმოადგენს. აქ საკმაოდ ბევრი ასეთი პლანტაცია შეგვხვდა გზად. ისინი მინიმუმ, როგორც გითხრეს, 40 წლის არის. ჰექტარებზე არის წარმოდგენილი ის პლანტაციები, რასაც ისინი უკვე შემდგომში მოიპოვებენ. ხშირად იმდენად ბევრს ისხამსა ეს პალმები, რომ ნაყოფის დაბმასაც საჭიროებს და სპეციალურად კანაფის თოკებით ისინი აბამენ, რომ არ ჩამოტყდეს ნაყოფი. ეს ჭიანჭველის ბუდეები არ გეგონოთ, ესენი ტერმიტების ბუდეებია, სადაც ისინი ცხოვრობენ. ისინი აშენებენ მათ და იკვებებიან მცენარეული საფარით. აი ზუსტად ამ პალმების ნარჩენებს მიირთმევენ, ჩააქვთ ნიადაგში, ისინი მცირე ზომის მწერები არიან, რომლების კოლონიებად ცხოვრობენ და აი ეს ყველა ერთგვარი ვულკანისებური ფორმის ქვიშის კონსტრუქცია დაკავშირებულია მიწისქვეშა არხებით ერთმანეთთან და იყენებენ თავიანთი გადაადგილებისთვის. მათ ბუნებაში საკმაოდ დიდი როლი აქვს, ვინაიდან ისინი დამშრელებს წარმოადგენენ, იგივე დესტრუქტორებს. და ამავდროულად ფრინველების გარკვეული სახეობებისთვისაც ვარგისი არის საკვებად.
ახლა ვეწვიე ერთ-ერთ დასახლებას. ქვია კიბუცი. აქ მაცხოვრებლებს არ გააჩნიათ თავიანთი პირადი ანგარიშები, სადაც თავიანთ შემოსავალს მიიღებენ. აქ მაცხოვრებლებს გააჩნიათ მხოლოდ ერთი ანგარიში, სადაც ყველა შემოსავალი ირიცხება. მათი ასეთი სლოგანი არის, რომ იმუშაონ მაქსიმალურად ბევრი და დახარჯონ იმდენი, რამდენიც არსებობისთვის არის საჭირო. აი ეს ყველაფერი, რასაც აქ ხედავთ, მათ აქ მაცხოვრებელმა ხალხმა თავიანთი ხელით ააშენეს. ყველაფერი, თითოეული დეტალი აქ მაცხოვრებელი ადამიანების აშენებული არის ყოველგვარი სპეციალისტი მშენებლების დახმარების გარეშე. ადგილობრივმა მოსახლეობამ აქ დარგო ისეთი სახეობის მცენარეები, რომლებიც უდაბნოში არ გვხვდება. შესაბამისად, აქ იმ ცხოველებმა, რომლებმაც თავი უნდა შეაფარნონ სადღაც ჩრდილს, იპოვეს ეს ადგილი, სწორედ ამიტომ ხელსაყრელი არის აქ სხვადასხვა სახეობებზე დაკვირვება. ახლა მარტივი მაგალითი უნდა განახოთ იმისა, თუ რაზე ვსაუბრობდი. ჩემგან ხელმარცხნივ გარეზონა მთლიანად ხრიოკი. მცენარე თითქმის არ ყვავის. ხოლო მეორე ზონა, დასახლებული ზონა, შიდა ზონა, გამწვანებული. რა თქმა უნდა, ცხოველებს ურჩევნია და არა მხოლოდ ცხოველებს, ყველა ცოცხალ არსებას ურჩევნია იყოს ისეთ გარემოში, სადაც საკვების მოპოვება, დასვენება და სხვა ცხოველმყოფობისთვის საჭირო პროცესები უფრო ხელმისაწვდომია და არა ისეთ ზონაში, სადაც გადარჩენისთვის მთელი რიგი ღონისძიებების გატარება გიწევს. ის კონსტრუქცია, რომელიც წარმოდგენილი არის ჩემს უკან, მისი მოვალეობა იყო საფხულის ხელით დღეების პროცესში ამ ქვედა დარბაზების გაგრილება. მას ზედა მხარეს განლაგებული აქვს საჰაერო ჭრილები, საიდანაც შედის ჰაერი და მილისებური მიმართულებით მიემართება იმ დარბაზებისკენ, რომელიც ქვემოთ არის განლაგებული, რითიც აგრილებდა იქაურ გარემოს. შესაბამისად, ამ კონსტრუქციის ზედა ნაწილის მთავარი მოვალეობა არის ოთახების გაგრილება. აი ეს არის მარტივი მაგალითი იმისა, თუ რამდენი შეუძლია ადამიანს რომ გააკეთოს, თუ კი ისინი ერთმანეთს მხარს დაუჭერენ უბრალოდ. შეუძლებელი ნამდვილად არაფერი არ არის ამის შემდეგ. ყველაფერი ისე დეტალიზებულია და მაქსიმალურად არის. არსად ვერსად ვერ ვხედავ იმას, რომ რაღაც ზერელად გაკეთებული იყო და მოსწრებაზე გაკეთებული. ყველაფერი დეტალიზებულად და გათვლით ფიქრით არის გაკეთებული. ამერიკული სამხედრო გადამზიდი იფრინავს ახლა ჩემ თავზე. არ ვიცი რისთვის ემზადებიან, თუმცა საკმაოდ ხშირად ვაწყდები ამ თვითმფრინავს აქ. აქაური ნიადაგიც არ გამოირჩევა წყლის შეწოვის უნარიანობით. შესაბამისად, ის უბრალოდ ზედაპირზე რჩება და გარკვეულ ფენებში ნიადაგის სხვადასხვა დახრის და ფერდობის მიხედვით გადაადგილდება სხვადასხვა მიმართულებით. აი ეს ზონები, რაღაც მილისებური ფორმები, ძველი წყლის ის კვალი არის, რომელიც წვიმის დროს დარჩა. ალბათ გაინტერესებთ იმ ზონაში კიბუცის მოსახლეობას, როგორ ჰქონდათ აუზები გაკეთებული. ისინი სპეციალური ხელსაწყოებით ტუმბავენ წყალს ზღვიდან და აქვთ გაკეთებული ისეთი აუზები, რომლებიც ერთმანეთს ავსებს. მან წყალი ყოველთვის მოძრაობაში არის, შესაბამისად ერთი წყალსატევიდან გადადის მეორეში, შემდეგ მესამეში და ესე წრებრუნვის მეშვეობით აკეთებენ იმას, რომ არ დაგუბდეს წყალი და არ მოხდეს მისი დაჭაობება.
უდაბნოს ერთ ზონაში წავაწყდი მცენარეულ საფარს. საკმაოდ უჩვეულოა ზოგადად უდაბნოში. როდესაც მცენარეული საფარი ხარობს და გამწვანებულია აქაურობა. ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 1 თვის წინ აქ იყო წვიმიანი ამინდი, შესაბამისად მცენარეებს მიეცათ იმის საშუალება, რომ ოდნავი წყალი აიღოთ ნიადაგიდან და ნახეთ როგორ გაიხარეს. აქაური ტერიტორიების დიდი ნაწილი შეადგენს სამხედრო გამოყენებით ზონებს, საწვრთნელ ზონებს, სადაც დამწყები თუ პროფესიონალი სამხედროები ახდენენ გასროლებს. ერთგვარი პოლიგონის ზონები აქვთ აქ და იყო არაერთი შემთხვევა, როდესაც წავაწყდით გაუსროლელ მასრებს. რაც იმას ნიშნავს, რომ გასროლილი მასრებიც საკმაოდ ბევრია და ამავდროულად გაუსროლელი დაკარგული მასრებიც. მაშინ, როდესაც აქ წვიმა მოვიდა ბოლოს, ატალახიანდა აქაურობა, ეს ანტილოპა მასზე გადაადგილდა, შესაბამისად დარჩა მისი კვალიც. მოვედი სახეობებზე დასაკვირვებლად ისევ ეგებ რაიმე ახალს და საინტერესოს წავაწყდე. შავმუცელა პლანტაციებია ესენი, რომელიც საქართველოში საკმაოდ იშვიათია. ჩემს უკან არსებული ეს გორა წარმოადგენს მარილს. ეს კი ის ქარხანა, სადაც მისი გადამუშავება ხდება. როგორც გითხარით, აქაური წყლები მდიდარი არის მარილის შემცველობით. შესაბამისად ისინი აწარმოებენ მარილს, იყენებენ საკვებად, კოსმეტიკაში და სხვა ბევრ დანიშნულებას აძლევენ მას. ახლა 9 საათი არის და ისრაელმა და ამერიკამ დაარტყეს ირანს. ფრენებიც როგორც წავიკითხე დაიკეტა. შესაბამისად ნახოთ როგორ გავითარდება მოვლენები. ვამზადებ ყველა საბუთებს, ყველაფერს, რომ ხელთან ახლოს გოდეს, მათ შორის წყალი, შესაძლოა მოგვიწვიოს ბუნკერში ჩასვლა გარკვეული დროით.